მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დაჩი და გიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი. დღეს როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ბრაულერს. მოკლედ მეგობრებო, ვისაც გიხარიათ რომ ბრაულერი ასე ხშირ-ხშირად გამოდის, დაალაიქეთ უეჭველი ვიდეო. მაგრამ რატომ იხარი ასე ძალიან საერთოდ ვერ ხვდები? იმიტომ რომ დღეს ომი გველის წინ. დღეს უკვე მივდივართ ჩვენ საომრად, მზად გვაქვს ყველაფერი, იარაღები, ყველაფერი და ეხლა უნდა წავიდეთ და მოვინახულოთ მორტისი, უნდა საბოლოოდ მოემზადოთ ყველაფრისთვის. Da moklet khalkhits mzada ara me rogorc vitsi, kho. Zogi ak rcheba, zogi Brawl Town-shi darcheba, imitor Brawl Town-i daitsvas tu ak molnen isini. Aseti ambebia ra dazgveulebi ro viqot. Opa, ak ukve khedav khalkhs. El Primo, El Primo da bichebo ra vakhart. A kho da gogoebo kho. Ra ra khteba ak rogor khart. Ra ambebia. Moemzadet ukve mzad khart qolani? Ha? Salami dachi, salami El Primo. Qolani mzad khart. Gamarjoba megobrebo, dges chven movitsvet tsin, ravom, a mivitsvet tsin, rom gavanadgurot moghalate baza, unda vibrzolot sisxlis bolotsvetamde. Tsin gamarjvebisken. Ese, zan kai is iqo, zan kai gamusla iqo. Da kai, ert tsami mortisi unakhot, mortisits mzad ikneba. Mortis, mortis. Salami dachi, rogor khar? Kho mzad khar omis, ravom ბრაულერები უკვე შეკრებილები მყავანან. ხო დავინახე შევამჩნიე უკვე. ოღონდაც მისმინე ის არ დაგავიწყდეს კრისტალი უნდა გავთიშოთ რომ ბრძოლა წავიდეს ისა. სერიოზული რა. როგორც ხედავ ყველაზე ძლიერი რა ხო ხო ნახე რა გავაკეთე. აბა რა გავაკეთე. ეგ რა არის? მოიცადე? ეს რა არის? რა ჯანდაბა? ჰა? რა უნდა გავაკეთო ამით? დატესტე. რანაირად? მოიცადე? ოპა. ე ფეთქდება ბიჭო ხო არ გადაობ? რა მაგარია, ეს კაი იარაღია, მადლობა ისა, სხვებსაც აქვთ ეს თუ მარტო მე და შენ. ო კორონა, კორონა. სხვებსაც აქვთ თუ მარტო მე და შენ. უნდა დაურიგო ყველას, წამო ჯერ კრისტალი გავთიშოთ ოღონდაც. ჰა? წამოდი დროზე დროზე წავიდეთ სანამ ისა დაიწყეთ ომი. ისა, ვახ, წავედით, წავედით, წავუყევი, მოდი, მოდი, მოდი. აქეთ, აქეთ ჩავიდეთ, კრისტალი გავთიშოთ. თორე კრისტალი თუ არ გავთიშეთ, ყველაფერი ცუდად იქნება. დააკ, ჩამოდი, ჩამოდი, ჩამოდი. Saita ekhla isa ameria me ak imde ikhani ar qopilvar kho frenki tsar shans is frenksats davikhmarebit kai ak khotoveb khalks ro daitsvan Brawl Town-i qolas qola kho ar miqvas ha vigatsebi kho rchebian moitsade ki kho kristalis deaktivatsia esa ha es ragatsa es kristalis deaktivatsia ega kho kai ava davaitsvebi vso gaitisha kristali ha gaitisha tu ra khdeba wer miqhti ukve კი ყველაფერი მზადა, ოპა, მაგ გასრაჯობია მაშინ. მოკლედ, შეიძლება ჩვენი ბრაულერები დაიხოცონ, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ ყველაფერი კარგად იყოს. ჩვენ ხომ მოემზადეთ ბრძოლისთვის. აი, ისე ყველას დაურიგე, ხომ მოიცადე? მოიცადე, ეგ ვერ შევამჩნიე. მე მგონი ყველას დაურიგე შენ ეს რობობრონი, თუ არ ვწდები. მოიცა, ავიდეთ, ავიდეთ, აბა. ეს ძალიან მაგარი იარაღია, მეგობრებო, ძალიან გამოგვადგება მომავალში. და აქ ნახოთ ერთი. ხალხო, რობობრონი ყველას აქვს. ყველას გაქვთ რობობრონი? ჰა? აჰა, ფულ სეტები გაქვთ თან. კაია, ძალიან კაია. და აქ კაი, ეხლა როდის წავალთ? როდის წავალთ? უკვე მზად ვარ ყველანი, იარაღებიერები გაქვთ, ბო შენი მშვილდი. ბულ, შენ ხომ მზად ხარ? მიდი აბა იმენა ერთად უნდა ვიბრძოლოთ. ისა, ლეონ, შენ ხომ მზად ხარ? ყველანი მზად ვართ, ხო? კაი, მე ესე იგი ერთი წამი რამა გასაკეთებელი, რამა გასაკეთებელი გავეხსენო. რაღაცა ხო არ მოიწყდება. არა, არაფერი არ მოიწყდება. კაი, მზად ვართ ყველანი, აბა წავიდეთ? ჰა, წავედით. წავედით, წავიდეთ, აბა. მეგობრებო, ცოტა ხანში ეხა გავალთ რა და დაგიბრუნდებით. ხუშ, მოვედით მეგობრებო, როგორც იქნა ყველანი აქ ვართ და ისინი უკვე მზად არიან, ხედავ მათ. ყველანი მოემზადეთ ბრძოლისათვის, მოღალატეები აქ არიან. ხო, ეი, გესმით ჩემი, მოიცადე, მე მივალ ჯერ დაველაპარაკები, ომი ეგრევე არ დაიწყოთ, მე როცა ვიტყვი მაშინ. და აქ, მოიცადეთ, წავედით აბა აქეთ. ჰეი, გესმით ჩემი, ე, ბრავლერებო, დებილებო, აქ ხართ? აქ ხართ? აბა აქეთ გადმოიხედეთ ერთი. აქ ვდგავარ. აქ ვარ, ე, ნუ ბებო, ვერ მხედავთ? საკურა სპაიკ დაგერხათ, სულ ყველას დაგერხათ აქ. ეი, მოვიდნენ, მოვედით, ხდიახ, მთელი ჩემი ქალაქი. ნუ მთელი არა, მარა მთელი რომ მოსულიყავით, ამ ადგილს არც დავტოვებდით. მისმინე ერთი, მისმინე საკურა სპაიკ. ჩვენ კრისტალი კრისტალს დეაქტივაცია მივეცით. ამის გამო ვინც მოკვდება, ისე ვეღარ გაცოცხლდება. ასე რომ ყველაფერი ცუდადაა. რაგაცინებს, რაგაცინებს ერთი, ეგ მითხარი. რაგაცინებს, ჰა? ეხლა შენ მოკვდები. თქვენ გონიათ ესეთი სულელები ხართ? რა? ჩვენ ახალი კრისტალი გავაკეთეთ, სანამ თქვენ ძველი კრისტალს დეაქტივაციას გააკეთეთ, დეაქტივაცია გაუკეთეთ. ვახ. ვაი, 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 ვაი.
ბიჭო, ამათ სხვა კრისტალი აქვთ, ეთ ყველა გავაკეთეთ. ეხა ეს ისა, ესენი თუ დავხოცეთ, გაცოცხდებიან. ომის შორიდან დაიწყეთ, ომის შორიდან დაიწყეთ, ცეცხლი გაუხსენით პროსტა და არ იმასკნათ. ლეონ, წაუნყევი ამათი კრისტალი უნდა გავტეხოთ. ეს როლეთ, ბიჭო, ვсё, ვсё, ახლოს მიდით ცოტა, ცოტა ახლოს მიდით. ლეონ, სათხარ, წავიდეთ, ჩვენ კრისტალი ვიპოვოთ უნდა. კრისტალი უნდა ვიპოვოთ, წაუნყევი სადღაც აქეთ უნდა იყოს. სადღაც აქეთ, წამოდი, წამოდი. ამ ესენი წააყრიან. ოპა, აქეთ წამოვედით. ჰუფ, ფრთხილად, ფრთხილად. უკნიდან არ დაგვინახონ, არ დაგვინახონ უნდა. აი ესე, აი აქ, აი აქ, მოდი, მოდი, მოდი ლეონ, მოდი. ხო მომყვები, მიდი ჩქარი ხარ, კაია. და აქ ესეც ასე, აქეთ ამოძვრეთ. მოდი, მოდი, ჩემთან ამოძვერი. და აქ ფრთხილად, ფრთხილად ვერ უნდა შეგვამჩნიონ. ესეც ასე, всё, გამოვიარეთ, აქეთ, აქეთ, აქეთ მოდი. დროზე, დროზე წავედით, ამა კრისტალი უნდა მოძებნოთ, ვინმესთან სახში იქნება შენი აზრით. კრისტალი აქვთ ამათ, ამის გამო შეიძლება შარში გავეხვიოთ. და აქ შევჭამ ამას. ესე წავედით, წავედით ეხლა, საით უნდა წავედით, აბა, აქეთ, აქეთ. ხუფ, აქ რა ხდება? აუ, ყო ეს მოღალატეები, სადმე უნდა ვიპოვოთ, რამე ექნება თამათ. აბა, ეს რა არის? აქ შეიძლება იყოს. რატომღაც მგონია, რომ აქ იქნება. დროზე წამოდი, ლეონ. რა, ე, ნახე, ხომ ეცხედავ. მოდი აბა აქ, აქ მოდი. ეს რა არის? ე, შენ ბი მოკალი რა? მოიცათ, მოიცათ, მე თქვენი დახმარება მინდა. ოღონდ არ მომკლათ და განახებთ სადაც აქ კრისტალი. რატო უნდა გენდოთ? როგორ უნდა გენდოთ? ა, შენ. ვინ ხარ საერთოდ, რომ გენდოთ? ამათიანი ხარ. რა? პრინციპში რა? ხო არ გვა რა? სიმართლეს ვამბობ. ე, კაი ვენდოთ, სხვა გზა არც გვაქვს, ვერ ვიპოვით ესე ამ ხელახალაკში. გვანახი აბა სადაა? წამოყვებით, მიდი გვანახი. ოპა, მივყვეთ, მივყვეთ ერთი. მიდი გვანახი დროზე, დროზე. გვეჩქარება. ესა? კრისტალი, გახსენი აბა. მიდი, მიდი, ოპა. და ეს გავტეხოთ. ხუფ, დაანგრიე. ესეც ასე, კრისტალი გატეხილია. ე, ესა, შენ რასაკეთებ? რატო გვეხმარები საერთოდ? ე, აა რას გაუგებ ამათ ერთი? რატო გეხმარება კაცმა არიცის? ჰეი, ბრაულერებო, ბრაულტაუნის მოქალაქეებო, კრისტალი გატეხილია, კრისტალი გატეხილია. დროზე წავედით, დროზე უნდა წავიდეთ. დროზე წამომყევი ლეონ, ლეონ მოდი. სათხარ, აუ, ჩემს ზეწინ ხარ ხო თავისთავად? ბიბიც წამოვა ნელ-ნელა. და აქ წავედით, რაო? განადგურებაშიც მოგეხმარებით. კაი, ოპა. ერთი ვიღაცა მე მგონი მოკვდა. ხა, ე, ხოცავენ, ხოცავენ. ეგ საკურა სპაიკი არა უშოთ, არა უშოთ, არა უშოთ, ჩამოვაგდე. ოპა, ეს იარაღი უნდა გამოვიყენოთ. ოპა, ესე გადა, არა, არა, ვერ ვერ ვაწვდენ, ვერ ვაწვდენ, ყველა აიმას თქვენი გადავყარე. ესე так ავედით, ავედით. ნელ-ნელა ავიდეთ, აპ, გადავტენოთ. აх, ნელ-ნელა უნდა ავიდეთ. ესე, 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 მიდი, მიდი, მიდი. ესე, მიდი, ადი და თან ავაგდე ფაქ იმას. მიდი, მიდი, ადი, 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 არა, მაცილებენ, მაცილებენ, ამოვედით თითქმის. ოპა, ესეც ასე. ესე, გადავყარეთ, ვაფეთქებ, ვაფეთქებ. დაკ, ესე მეორე, მეორე, მეორე. ესე ურტყით, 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 ესე თითქმის მოკვდა. ოპა, ესენიც დავხოცით. ვინ დარჩა? ვინმე დარჩა? ვინმე დარჩა? ჰა? ბიბი ფრთხილად იყავი შენ. მოიცადეთ, ეს არ მოკლათ, ეს არ მოკლათ, ეს ჩვენიანია. ჩვენ დაგვეხმარა ამან გვაპოვნინა კრისტალი, თორე ვერც ვიპოვიდით. გესმით? ეს არ მოკლათ. თავი დაანებეთ. так ვინმე დარჩა? ვინმე ცოცხალი დარჩა? ჰა? რაო, იქ ვინა? ე, ემზი, ემზი, ემზი მოკალით ესეც. ოპა, 1 2 3 ჩავაგდეთ. ოპა, ესეც ასე. 1 ესეც მოკალი. ოპა, ბიბი, ესა ბიბია, კინაღა მოკალი. ბიბია ეს არ მოკლა. სპაიკ, ეს დაგვეხმარა, დაგვეხმარა, ყველა არ მოკლა. ეს არ მოკლათ, არავინ. არავინ არ მოკლათ. იჯ ამან გვაპოვნინა კრისტალი, ჩვენ ვერ ვიპოვიდით მე და ლეონი ვაფშე იმ კრისტალს. გესმით? ჰა? ასე რომ ეს კაი ადამიანია, ეს იმათკენ არის, არა, გასაგებია, ხო? ვсё, ჩვენ წავიყვანოთ ისა ბრაულთაუნში, მაგრამ ამ ბრონით ეს სახიფათოა, მაინც ბოლომდე ვერ გენდობით, ბრონი დააგდე. ბრონი დააგდე. ეგრე ვერ გენდობით ბოლომდე, გაიწიეთ აქედან. ე, ვინ აიღო? მე უნდა მქონდეს ეს ბრონი. მომეცით აქ, ესეც ასე, ესეც ასე. მორტის სათხარ, მორტის შენ აიღე. შენი შენ ხარ მერი, შენ უნდა გქონდეს ბრონი. რაო? ხო. так, ეხა დავანგრიოთ აკაურობა, წავედით, დავანგრიოთ მთლიანი ეს ადგილი. თუ რა ვქნათ, ბაზა ავაშენოთ თუ დავანგრიოთ? აბა გადაწყვეტეთ. დავანგრიოთ თუ ბაზა ავაშენოთ? ბაზა. კაი, თავები მოვანგრიოთ მაშინ, ამათი თავები მოვანგრიოთ. так, სადაა ეხა, რა შეიძლება ეს მოუტეხოთ? უცბად მოუტეხოთ. так, ესეც ასე. შვენიერია. აუ, აფეთქებენ ყველაფერს აქ. так, მაღლა ავედით. აფეთქებების ხმები ისმის. ამ თავებს მოანგრევთ სულ მთლიანად ესე. так, დაანგრიეთ თავები, საერთოდ არ გჭირდება ეს თავები. ყველანი დახოცეს, ყველანი დახოცეს აბსოლუტურად. ხუჰ, საკმაოდ მარტივი ბრძოლა იყო სხვათა შორის. მე უფრო ძნელს ველოდი. ერთიც ვერ დამარტყეს. ჰე, უცნაურია. კაი, არა და ჩვენი სერიოზული მეტოქეები გვეგონენ. ეტყობა ტვინში არიან ისინი, ნუბები. ვერ დაიცვეს საკმარისად ისინი, ისა თავისი ბრაულტაუნი. всё, моангрие сакауроба. кай, თქვენ დაანგრევთ მანამდე. так,
ისე წავედით ახლა, წავედით, გავიდეთ, არ გვინდა, არ გვინდა ამას მე დავანგრევინებთ ხალხს. ანუ ვიღაცები დარჩნენ თუ უნდათ. კაი, წავედით ჩვენ ახლა. ჩვენ ასეთი გეგმა გვაქვს, დაბრუნდებით ბრაულ ტაუნში და აღნიშნავთ გამარჯვებას, ხო ასეა? აბა, ე ოფიციალურად ვაცხადებ რომ გავიმარჯვეთ. Всё, წავედით ახლა, წავედით აქედან, წავედით, რა, მე მიიღებთ. Შენ არ ვიცი ჯერ ნდობა უნდა მოიპოვო ჩვენი. Так, წავედით ახლა. Და დაბრუნდით ჩვენს ბრაულ ტაუნში. საკურა ტაუნი განადგურებულია აბსოლუტურად. აბა, ყველას გიხარიათ, გიხარიათ რომ გავიმარჯვეთ, ჰა? როგორია, მაგარია, აბარა, აბარა, იმენა, ეს ძალიან ძლიერი გამარჯვება იყო და ძალიან მარტივი. Так, ჩვენი ბრაულ ტაუნი, შევედით. მოდით აქ ყველანი, ყველანი შემოვიდეთ. Ფუშ, ძალიან кай იყო, ძალიან ძალიან кай იყო, აი იმენა, ვახ. მოღალატეები მოვიცილეთ თავიდან. სხვათა შორის, სხვათა შორის ეს ახლა დიდხანს დარჩება ისტორიაში, ასე რომ ხო, ეს кай რაღაცა. Так, ჩე, ჩემნაირი ხმალი გაქვს შენ ცელპრიმო? ეს кайა, ეს кайა, მაგრამ ჩემნაირი ბრონი ვერ გექნება. აა, მე და მორტის გვაქვს მარტო ესეთი ბრონი. სხვათა შორის, რაო, თან ახალი ბრაულერიც დაგვემატა. ახალი ბრაულერი დაგვემატა და ახალი ბრონიც გვაქვს. კაი, ბრონის გარეშე ვიაროთ ახლა თქულა, მაინც არავინ არ გვესხმის თავს. ასე რომ არ გვინდა. კაი, მე გთავაზობთ ეს გამარჯვება აღნიშნოთ. შოუდაუნში. რას ფიქრობ მორტის, ჰა? შოუდაუნი, ერთი შოუდაუნი ვითამაშოთ, ჰა? ჩემი აზრით ძალიან кай იდეა იქნება. ჰა კი, დავაი, დავაი, წავედით აბა მაშინ, შოუდაუნი, შოუდაუნი ტარდება. ყველანი წავედით შოუდაუნზე. Так, მე ბრონს ჩავიცვი ეგრევე, თორე მე მაუწყდება ხოლმე და ჩემ ახალი იარაღსაც დაუტესტავ. ნახოთ რამდენად კარგად მუშაობს ეს იარაღი. Так, შემოვედით ყველანი, ყველანი აქ შოუდაუნში. მეც მომეცით რა არ მორი რომ ვითამაშო. შენ არ იმსახურებ ჯერჯერობით. შენ იმათკენიყავი. არ ვიცი შენ რამდენად უნდა გენდოთ. იქნებ ყველანი გადაგხოცო, რა ვიცი მე, ვინ ხარ ვაფშე. კაი, აბა დავდგეთ აქ სადმე. ა ოქროს ვაშლები არის, кайა. Так, აქ ვიყოთ. Кай, ველოდები მორტის, ველოდები მე მზადვარ. ვინ არ არის მზად, არ ვიცი, მაგრამ მე მზადვარ. Так. ესე იგი, დაველოდოთ მორტის, სანამ დაიცვლის. თვლა, ეხლა იწება სოლო შოუდაუნი, всё. აი, რას მიგდებ, გადი იქით. გადი მომცილდი. დაიწყო, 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 დაიწყო. დავაი ეგრევე იმას ვქენით. ეს შევჭამეთ და აქ წავაყარეთ. ეხლა ოპა, ელპრიმო პირველს ამას ვაყრით. ელპრიმო რაღაც არ მომწონს ეს დღეებია. ოპა, ოპა, რაღაც და უცნაური თვალები აქვს თეთრი. ოპა, მოდი აქ ესეც ასე ელპრიმო მოვიცილეთ. ძალიან მარტივია ამ ამ ხმლით ხალხის დახოცვა. ოპა, შენ არ გაქვს ესეთი ბრონი, ასე რომ მარტივია. რა მარტივად ვკლავთ, ე? ესეთი მარტივი კარგახანი არ ყოფილა თამაში. ოპა, ახალი ისიც იარაღიც უნდა და იმას ვქნათ, დაუტესტოთ. ეს არ უნდა დაგვაუწყდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Так, ესეც გადავაგდოთ. ესეც ასე. ოპა, წავაყარეთ ბული ბული ბული. ა, იარაღი არ მაქვს. ა, ამასაც აქვს ჩვენაირი იარაღი. Так, მიდი მიდი ააფეთქე, ააფეთქე, შენ ხარ მაგით მხარეს. ოპა, 1. აუ, მე მგონი ცოტა აქვს უკვე. სიцоცხლე დარჩენი. აუ, ვერ მოვარტყი იმენა. Так, ეს შევჭამოთ. ბული კარგად თამაშობს. Так, ესეც ასე. ოპა, წავაყარეთ, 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 წავაყარეთ და ესეც ასე, ესეც მოკალთ ბულიც მკვდარია. ხო, ბულსაც ჯობნით უკვე იმდენად კარგად განვითარდით, მაგრამ კაც მარიცის ვინ რა მომენტში გვაჯობებს. ოპა, სპაიკი აღარ ხმარობს იმ თავის კაქტუსებს. აა, როგორ არ ხმარობს? ხმარობს. ძალიანაც ხმარობს. ოპა, თან ბევრსაც მაკლებს. Так, ესე შევჭამეთ. ესე, ესენი გვაქვს გამზადებული. Так, ესე დავყარეთ, ავაფეთქეთ. ოპა, ესეც ასე მოდი აქ, მოდი აქ. ესე, ოპა, ავაფეთქეთ. ოპა, ესეც ასე, кайა. აფეთქდა? არა, არ აფეთქდა. ოპა, მოდი აქ, მოდი აქ, ეგრე არ გამოვა გაქცევა. ოპა, ვაყრით, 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 ესეც ასე მოკალთ. არა, არა, სპაიკ, სპაიკ, მოიცა, მოიცა, მოიცა. ჩვენ ხო მეგობრები ვართ. მოგატყუე, ეხა მოგკლავ. ოპა, მოდი აქ, ესეც ასე, ესე, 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 დავაყარეთ და 1-2 დარტყმაღა. 1-2 დარტყმაღა. მოდი აქ, მოდი. არა, არა, როგორ ჭამს, როგორ ჭამს, როგორ მოასწრო შეჭმა. არა, ეს ძალიან ძლიერი კაქტუსი აქვს ამ სპაიკს, ასე რომ ამაზე ძლიერი იარაღი უნდა ვიპოვოთ როგორმე. ესე, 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 ესე. აქტივაცია? არა, ვერ ავაფეთქეთ. ესე, მოდი აქ. ესე აფეთქდი, აფეთქდი. აუ, შენი სადგარბი ხარ. ესე გადავყარეთ იქით. აუ, ამასაც დამუღამება უნდა. ოპა, ოპა. არა, არა, ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა. მოდი აბა, მოდი აბა, რამდენად ძლიერი ხარ, ერთი დაამტკიცე, დაამტკიცე. ოპა, ოპა, წადი აქედან. აპ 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 არა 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 ეს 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 მიდი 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 ოპა მოუკალთ სპაიკი ძლივს იმენა სპაიკი ძალიან ძლიერია სიმართლე რო გითხრათ ლეონი სპაიკი მაქსი კიდე ვინაა ეგეთი ძლიერი არ ვიცი მოკლედ ძალიან ძლიერი ბრაულერები ყავს მაინც ზოგი დასუსტდა და ზოგი გაძლიერდა და აქ არაფერია აქეთ წამოვედით აბა სადა ისინი ბრაულერები ვერ ხედავ რაღაც ოქროს ვაშლებიც რაო ოპა მოდი აქ
მოდი აქ მაქს, მოდი შენს უკან ვარ შეელამო. ოპა ლეონიც აქა, ლეონი, ლეონი წავაყარეთ. ოპა, რაღაც საკაიფო ხმალი აქ აუ რას გაიქცა, სად გაიქროლა. ოპა, ერთი დარტყმა. მოდი აქ, მოდი 2 3 4 ჩემნაირი ისკა, ხო? მეც მაქ მოიცადე გადავტენო. აუ ეს მაინც ძლიერი ჩანს, მაგრამ არა, ჩემნაირი ხმალი მაინც არა აქვს ამათ. მეც ბევრი ძლიერი ხმალი და ბრონი მაქ. ასე რომ იმედი მაქ ესენიც გაძლიერდებიან ადრე თუ გვიან. არა. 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 ეს შევჭამოთ. ოპა, კიდე кай გადავრჩით. ჰუ, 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 ძლივს ცოცხლობთ. ძლივს ცოცხლობთ. კიდე кай თამაში ვიცით, თორე ოპა, მოიცადე. ესე წავაყარით. აუ, ეს მაქს, მაგრამ ტვინი წამიღო რა. კი, ჩემთან მუშაობს кайისა, მაგრამ არა უშავს, მაინც ტვინი წაიღო. кайსად არის ხა მაქსი. მაქს, სათხარ მაქს. ოპა, იქით ხედავ. ესე ავაფეთქოთ, ავაფეთქოთ. ესე მიდი, მიდი. ესეც ასე. კარგად დაუბომბეთ. ესე მოდი აქ, მოდი აქ, ისა. ლეონ, სად გარბიხარ? მოდი აქ, ჯონ ჩავარდა წყალში. აქედან არ უნდა ამოუშვათ, ეს ჩვენი შანსია. ესე მიდი, მიდი. ოპა, ერთით ერსე, ესე. მოდი აქ, სად გარბიხარ? ესე მოკვდი, მოკვდი. ეგრე არ გამოვა. ეგრე არ გამოვა. აი ესე ძალიან ძლიერი ბრონი რო აქვს, ძალიან მიჭირს ამათი დამარცხება რა. ოღონდ მართლა უკვე ყელში არის ამათი ძლიერი ბრონი. ოპა, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი. აბა, ვინ ვის მოუგებს? ფენიქსის ბრონი მაქვს მე, შენ ვინმეში არ შეგეშალო. მოდი, აბა, მე მგონი ამას უფრო ცოტა აქ. რატომ ღაც ეგრე მგონია? არა, არა, არა. ვახ, შენ. უკვე ნერვოზი მაქვს უკვე. დაკ, ესე, ესე, ესე მიდი, მიდი. ესე, ოპა, ბრონი გაუტყდა, ბრონი გაუტყდა. ეს ძალიან კაია, ეს ძალიან კაია. მოუკალით, ლეონი მოუკალით და აუ, რა ძალიან გაგვეწელა ესეთი შოუდაუნი, უკვე დიდი ხანია არ გქონია ესეთი დიდი დაპირისპირება არ ქონია შოუდაუნში და ვერ მოვარტყი მაქსი. მენა ცოცხალი თავით ისეთი სიჩქარე აქვს. ოპა. ერთი, ვახ, შენი. რა სასტიკი ხარტო? ესე. ოპა, 1, 2, მოდი აქ. მოდი აქ, მოდი, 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 მოკვდი, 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 მოკვდი. რასაკეთებ? რასაკეთებ? აპ, აპ, 1, 2, 3. მოდი, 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 აბა, რისი გეშინია, გეშინია. აუ, ხმალი გაფუჭდა კინაღამ. ეს გასაკეთებელია ეს ხმალი. დაკ, შარპნესისა. კაი, ეს შევჭამოთ. ა, მოდი აქ, მოდი, მოდი, აბა, მოდი, მოდი, რისი რა შეგილია, რა შეგილია? მოდი აქ, აბა, მოდი. 1, 2, ოპა. მოუკალი, სად გადავრჩი? ვაიმე, ნახევარი გულით. ვიღა დარჩა, აბა? კიდე ვინმე დარჩა? კიდე ვინმე დარჩა? ყველას მოუღებ ბოლოს, რა. და გამარჯვა დაჩი მე თავისთავად. არავინ არ დარჩენილა. დაკ, ესე შევჭამოთ, თორე ცოტა გვაქვს სიცოცხლე. დაკ, წამოდით, ეს ხმალი გასაკეთებელი გვაქვს. მოიცა. კე, ჰე, მოუკალის. კაი, მოდი აქ. ისე აქტივაცია ხო გააკეთე კრისტალის? ჰა? კრისტალის აქტივაცია ხო კიდე კაი. ფუ, გული გამიჩერდა, მეთქი კიდე დეაქტივაციდებულია თქო, ხო? კაი. მოიცა რამდენს მაძლე ვე? ერთი არ უნდა მომცე, გეშლება რაღაც. კაი, წამოვედით აქეთ, აქეთ წამოვედით, გავხსნათ და ნე, ახალი პრიზები არავით არ შემთხვევაში არ ამოგვივა თავისთავად. მაგრამ ბევრი გოლდკოინი ამოგვივიდა, ესეც არაა ცუდი. კაი, სხვათა შორის ინფორმაცია რომ მაქვს, რომ მალე ახალი აპდეიტი მოხდება, ასე რომ ხო. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ეპიზოდი თუ მოგეწონათ, თუ ეჭველი, დაალაიქეთ ეს ვიდეო. შემდეგი ეპიზოდი კიდე უფრო საინტერესო, შემდეგი ეპიზოდები კიდე უფრო საინტერესო იქნება, ასე რომ დაელოთ. ეს რა არის? ეს რაღაცა რაღაცა ისა. სტატუეტკა. კაი, წამოვედით აქეთ. ე, ბარლისისა. მოიცა, აი აქ ავიდეთ, აქ ავიდეთ, კაი ადგილია. კაი ხედია ესე. გაიწი აქეთ ბიჭო. გაიწი, ჩემი ადგილია ეს. ესეც ასე. და მეგობრებო, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, თუ ეჭველი, დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, მე კი გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.